Telekompania Maestro წარმოგიდგენთ კოკა ყანდიაშვილის დოკუმენტურ ფილმს. საქართველო მეოცე საუკუნე. ქვეყნის მთავარი პრობლემა აფხაზეთი კვლავ მოუგვარებელია. მაგრამ განგება ცდილობს ქაოსი თანდათან დაალაგოს. მართალია ჯერ კიდევ მცირე ტემპით, მაგრამ აღმშენებლობითი საქმიანობა მაინც დაიწყო. ეკონომიკური სიტუაციის მეტ-ნაკლებმა სტაბილიზაციამ ქვეყნის ბაზარზე საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების გააქტიურება გამოიწვია. საქართველოში მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდასაჭერად ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკმა $3 მილიონი გამოყო. ქვეყნის ეკონომიკურ სექტორში ქართული ბანკების საქმიანობის წილიც გაიზარდა. ამ მხრივ ტიბისი ბანკი პირველობს, რომელიც თავიდან მამუკა და კახა ხაზარაძეების ოჯახური ბიზნესის ნაწილი იყო. ამჟამად იგი უდიდესი ფინანსური ორგანიზაციაა, სადაც უკვე სადებეტო ბარათებისა და კლიენტების ელექტრონული მომსახურების სისტემა ინერგება. კიდევ ერთ უცხო ხილად სირაქლემების ფერმა მოგვევლინა. როგორც მისი დამაარსებლები ირწმუნებიან, ეს ეგზოტიკური ფრინველი კარგად ეგუება ქართულ კლიმატს. მისი ხორცი კი თბილისში მომრავლებულ სუპერმარკეტებში ელიტარული მომხმარებლის დიდი მოწონებით სარგებლობს. მოძლიერებული ქვეყანა საერთაშორისო ასპარეზზე საკუთარი უფლებების დასაცავად იბრძვის. პრეზიდენტი შავი ზღვის ფლოტის გაყოფაში თავისი ქვეყნის მონაწილეობასაც მოითხოვს. ვინაიდან საქართველოს მნიშვნელოვანი წვლილი აქვს შეტანილი შავი ზღვის ფლოტის შექმნაში. მსოფლიო ინტეგრაციისაკენ მიზანსწრაფვამ საზოგადოებას ახალი იდეები გაუჩინა. აპრილში თბილისში ტრასეკას პირველი კონფერენცია შედგა. მასში მონაწილეობა მიიღეს ბისეკის, ანუ შავი ზღვის ქვეყნების ეკონომიკური ალიანსის წევრმა სახელმწიფოებმაც. ხელი მოეწერა თბილისურ დეკლარაციასა და კონვენციას. შეიქმნა ტრასეკას საერთაშორისო კომიტეტი. ტრასეკა ევროპა-კავკასია-აზიის სატრანსპორტო დერეფანს ნიშნავს. დამსახურებული არტისტის, პიანისტ მანან დოიჯაშვილის ინიციატივით კონსერვატორიის დიდ დარბაზში პიანისტთა თბილისის პირველი საერთაშორისო კონკურსი დაიწყო. ზიმს კონსერვატორიის შენობა განახლებული შეხვდა. პრეზიდენტის ბრძანებულებით მისი უნიკალური დარბაზის რესტავრაციისათვის სოლიდური თანხა გამოიღო. გარემონტდა საოპერო სცენა და დიდხანს დადუმებული ალექსანდრე შუკას ფირმის ორგანიც აშხერდა. საქართველოს უპირველესმა მონარქმა დავით აღმაშენებელმა 875 წლის შემდეგ რესპუბლიკის მოედანზე დაიდო ბინა. ძეგლის დადგმა საზოგადოების აზრი ორად გახლო. ერთი ნაწილი მიიჩნევს, რომ აღმაშენებლის ძეგლის ასე პომპეზურად გახსნა შეუსაბამოა დღევანდელი საქართველოს რეალობისათვის, რადგან დანგრეული ქვეყნის ხელმძღვანელობას სხვა გაცილებით მნიშვნელოვანი საზურნავი უნდა აწუხებდეს. სხვები კი ფიქრობენ, რომ საქართველოს გამაერთიანებლის ძეგლის დადგმა ტერიტორია წართმეული ქვეყნისათვის იმედის მომცემი და სიმბოლურია. 7 მაისს საქართველოს პრეზიდენტის ედუარდ შევარდნაძისა და დეპუტატ მიხეილ სააკაშვილის ლობირებით პარლამენტმა ახალი კანონპროექტი მიიღო, რომლის მიხედვითაც საქართველოს უზენაესი სასამართლო იუსტიციის სამინისტროს დაქვემდებარებიდან გამოვიდა და ცალკე დამოუკიდებელ ორგანოდ ჩამოყალიბდა. პარლამენტმა ასევე მიიღო დადგენილება, რასაც სულ მალე სიკვდილით დასჯის გამოქმედება მოხდა. ეს უდიდესი ჰუმანური აქტი საქართველოს ისტორიაში მესამედ განხორციელდა. წინამორბედები თამარ მეფისა და დემოკრატიული მთავრობის ხანაში იყო მიღებული. პროკურატურის მონაცემებით ამჟამად საქართველოს ციხეებსა და წინასწარი დაკავების იზოლატორში 7500-მდე პატიმარი იხდის სასჯელს.
ხოლო 51 სიკტულმის ჯილს პარლამენტის დადგენილების შესაბამისად სასჯელის უმაღლესი ზომა. სამუდამო პატიმრობა შეეფარდა. ჯაბა იოსელიანმა ბრალდების კითხვა დაამთავრა. სასამართლო პროცესი უახლოეს ხანში დაინიშნება. პროკურატურამ საბოლოო დაასკვნა, რომ გიორგაძემ, იოსელიანმა, ხაჩიშვილმა, გელაშვილმა და სხვებმა ჩაიდინეს უმძიმესი დანაშაული. შეთქმულება სახელმწიფოს წინააღმდეგ. ხშირად ისეც ხდება, რომ ბრალმდებლად ხალხი გამოდის. მთავარი დანაშაული კი ხელისუფლებაა, რომლის თავზეც გაუცემელი პენსიების მრავალთვიანი ვალი დამოკლეს ხმალივით ხდიდია. არც ენერგეტიკულ კრიზის ეშველა და თბილისი სრულიად საქართველოსთან ერთად კვლავ სიბნელეში ზის. ჩვენი პრესის ფურცლებზე გამოქვეყნებული ბრალდებები ჩვენივე ხელისუფლების მისამართით თავისუფლად ეყოფოდა მთელი ევროპის მთავრობათა დისკრედიტაციას. ამ ტოტალურ ბრძოლაში თითქოს პასუხისმგებელიც დაიკარგა. უსაფუძლო ბრალდება და უსაზღრო შეურაცხყოფა კი ხალხში ძალაუნებურად ნიჰილიზმს ბადებდა. მიუხედავად ამ დაპირისპირებისა, პრესის თავისუფლებას საქართველოს პრეზიდენტი საზოგადოებრიობის უმნიშვნელოვანეს მონაპოვრად მიიჩნევს. საზოგადოებაც გაზეთებში დაბეჭდილ ინფორმაციას დიდი გულისყურით ეკიდება. აქ კი თითქმის ყველაფერი ხმიანდება. ამა თუ იმ მოღვაწის რომანიდან დაწყებული სახელმწიფო საიდუმლოებით დამთავრებული. მაგრამ საბედნიეროდ არიან ისეთებიც, რომელთაც ამ ქვეყნიურ პრობლემებზე მეტად სულიერება აინტერესებთ. წინასაღდგომოდ საქართველოს ტელევიზია მაყურებელს უჩვეულო პრემიერა შესთავაზა. სახარების ეკრანულ ვარიანტში მსახიობი გოგი ხარაბაძე მათეს, მარკოზის, ლუკასა და იოანეს ცნებებს კითხულობს. თქვენ ხსენიათ, რომ თქმულა: გიყვარდეს მოყვასი შენი და გძულდეს მტერი შენი. ხოლო მე გეუბნებით თქვენ: გიყვარდეთ მტერი თქვენი, დალოცეთ თქვენი მაწყევარნი, სიკეთე უყავით თქვენს მოძულეთ, ილოცეთ მათვის, ვინც თქვენ გავიწროებთ და გდევნით, რათა გახდეთ შვილნი მამის თქვენი ზეციერისა, ვისაც თავისი მზე ამოყავს ბოროტთა და კეთილთათვის, ვინც წვიმას უგზავნის მართალთაც და უსამართლოთაც. ფილმს, რომელიც მსახიობმა რეჟისორ თემურ სუმბათაშვილთან ერთად შექმნა, აუდიტორია აღფრთოვანებით შეხვდა. უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ სახარების ტელევერსიას თავისი შეფასება მისცა. ეს იყო პირველი შემთხვევა ხალხის ფართო მასებისთვის მახარებელთა წიგნების ამ სახით მიწოდებისა და ამ სიწმინდესთან ერის ზიარებისა. გადაცემები იყო იმდენად შთამბეჭდავი, რომ მრავალს აღეძრა სურვილი წმინდა წერილის ღრმად შესწავლისა, სულიერ სამყაროსთან მიახლოებისა. მიიღე ეს წმინდა სიგელები ქრისტეს წმინდა დედა ეკლესიისაგან. წარუძღი შენს ღვთის მოსავ ხალხს და გადაეცი ჩვენი სიტყვა, რომ ქრისტეს დიდი ეკლესიის მიერ თქვენი უნეტარესობა და თქვენი მემკვიდრენი აღიარებულია სამოციქულო ხელდასმითა და მემკვიდრეობით. ვითარცა მთავარეპისკოპოსი მცხეთა თბილისისა და კათოლიკოს პატრიარქის სრულიად საქართველოსა და ასევე მოიხსენიებით დღეიდან წმინდა დიპტიქში. უნეტარესო და მეტად საყვარელო ჩვენო ძმაო და კათოლიკოს პატრიარქო. ამ სიტყვებით ქართული ეკლესიის უძველესი ავტოკეფალიას ცნობდა აღიარა კონსტანტინოპოლის მსოფლიო საპატრიარქო და მთელმა მართლმადიდებლურმა სამყარო. ჩვენი ქვეყნის ისტორიაში მომხდარი ეს უმნიშვნელოვანესი მოვლენა საქართველოს ეკლესიის დღევანდელი მეთაურის, უწმინდესისა და უნეტარესის
ილია მეორის სახელს უკავშირდება. მისმა მამობრიულმა მსურველობამ სრულიად საქართველო მოიცვა. არ დარჩენილა არც ერთი კუთხე, ეკლესია თუ მონასტერი, სადაც მისი განსაკუთრებული წვლილი არ ახსოვთ. იგი, როგორც წემს მთავარი, ყოველთვის თავის ერთთან ერთად იყო, ჭირსა და ხილში, წარმატებისას თუ დაღმასვლისას. იგი ყველაზე სამოყვარსა და საოცნებოსა, ერის სულიერ სიწმინდეზე ზრუნავს. ერის კაცობაში ირაკლი ხუდუშაურ შიოლაშვილი მოსკოვის სასულიერო აკადემიის დამთავრების შემდეგ 24 წლისა ბერად აღიკვეცა და სამ დღეში ხელდასმული იქნა იეროდიაკონად. სრულიად ახალგაზრდა აკურთხეს მღვდელმონაზვნად. აყვანილი იქნა იღუმენიის ხარისხში, მოგვიანებით არქიმანდრიტად. იყო შემოქმედელი ეპისკოპოს, ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტი და ცხეთის სასულიერო სემინარიის რექტორი. რამდენიმე წელი მსოფლიო საეკლესიო საბჭოსაც ხელმძღვანელობდა. სრულიად საქართველოს კათალიკოს პატრიარქია 1977 წლის 25 დეკემბრიდან. უწმინდესი და უნეტარესი საქართველოს, კონსტანტინოპოლის, ალექსანდრიის, ანტიოქიის, ელადის, იერუსალიმის, რუსეთის, ჩეხოსლოვაკიის, პოლონეთის, ამერიკის ეკლესიათა უმაღლესი ორდენების მფლობელია. იგი დღემდე და გმიტოვებული ტაძრების, ჩამქრალი სასულიერო კერების აღდგენაზე ზრუნავს. ხალხს მოძღვრავს, იმედს უღვევებს, უკეთესი მომავლისაკენ უბიძგებს. უნდა ვიაროთ ბნელიდან ნათლისკენ, ცოდვიდან სიწმინდისაკენ, გამკითხვიდან ყოვლის ნიტევებისაკენ, სიძულვილიდან სიყვარულისაკენ, მიწიდან ზეცისკენ. ეს გზა ერთადერთია და ჭეშმარიტ ქრისტიანულ ცხოვრებას გულისხმობს. ამ სიტყვებით მოძღვრავს და სულიერი ფერისცვალებისაკენ მოუწოდებს იგი დევს. 800 წლის შემდეგ მისი მწყემსთავრობისას დაარსდა და აღსდგა სამი სასულიერო აკადემია, მათ შორის გელათისა. გაიხსნა 4 სემინარია, ამოქმედა ეკლესიებთან არსებული სასწავლებლები და საკვირაო სკოლები. თავისუფალ დროს ხატწერაში ატარებს და მის მიერ შექმნილი ხატები უცნაურ ფერთა პალიტრასთან ერთად საოცარი სითბოთი გამოირჩევა. თავისი ცხოვრებით ერს განწმენდისა და სულიერი ამაღლების ნათელ მაგალითს უსახავს. ეს წელი სტუმართა სიუხვით გასულს არ ჩამორჩება. მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანი ნატოს გენერალური მდივნის ხავიერ სოლანასა და ჯონ მალხას შალიკაშვილის ვიზიტი გახლავთ. მათი სტუმრობა საქართველოსა და ჩრდილოეთ ატლანტიკური ალიანსის თანამშრომლობის ახალ პერსპექტივებს ახავს. მაგრამ განსაკუთრებული გაყვირვება და აჟიოტაჟი 14 აგვისტოს რუსეთის პრემიერ-მინისტრის ევგენი პრიმაკოვისა და აფხაზ სეპარატისტთა ლიდერის ვლადისლავ არძიმბას ვიზიტმა გამოიწვია. ამ მოვლენას თბილისში პოლიტიკური ალიაკოთი მოჰყვა. ოფიციალურ პირთაგან განცხადებას არავინ აკეთებს. ეროვნულ დემოკრატიული პარტიის ლიდერი ირინა სარიშვილი ჭანტურია კი არძიმბას დაპატიმრებას მოითხოვს და არგუმენტად იმ სანქციას იშველიებს, რომელიც პროკურატურამ არძიმბას დასაკავებლად რამდენიმე წლის წინ გასცა. თუმცა გენერალური პროკურორი ჯამლეთ ბაბილაშვილი ასეთი დოკუმენტის არსებობას უარყოფს. არძიმბამ თბილისში ერთი დღე დაჰყო. მას საქართველოს პრეზიდენტი და მთავრობის სხვა წევრები შეხვდნენ. ხელი რამდენიმე დოკუმენტსაც მოეწერა, თუმცა რეალურად არაფერი გაკეთებულა. ცოტა მოგვიანებით დედაქალაქს აფხაზ სეპარატისტთა პრემიერ-მინისტრი სერგეი ბაგაფშიც ესტუმრა. პირველ სექტემბერს დამთავრდა მოლაპარაკებები საქართველოსა და ჩეჩნეთის პრეზიდენტებს შორის.
ასლან ნასხადოვის ვიზიტის შედეგი ერთობლივი კომუნიკეა, რომელშიც რუსეთის ფედერაცია ერთი წინადადებით არის ნახსენები. საერთო კავკასიური ერთობის საუკუნოვანი იდეაც წინაპლანზე გამოჩნდა. სტუმარი და მასპინძელი პანკისის ხეობაში ქისტებსაც ეწვივნენ, სადაც მასხადოვს ვაინახთა დაუმორჩილებლობის სიმბოლო გლის ლეკვი აჩუქეს. ივნისში საქართველოს უშიშროების მინისტრის შოთა კვირაიას წინააღმდეგ კამპანია დაიწყო. მისი ძირითადი ოპონენტი ეროვნული დემოკრატიული პარტიის ლიდერი ირინა სარიშვილი ჭანტურია გახლავთ, რომელიც მინისტრს სხვადასხვა დანაშაულში სდებს ბრალს. უშიშროების სამინისტროს თანამშრომლები გაზეთ საქართველოს მთავარი რედაქტორის ნოდარ გრიგალაშვილის სატელეფონო საუბრის უკანონო მოსმენაში ამხილეს. საკითხი უშიშროების საბჭოზეც განიხილეს. ამ დროს კვირაიას გულის ქრონიკული იშემია გაუმწვავდა და იგი სასწრაფოდ ჰოსპიტალში გადაიყვანეს. 20 სექტემბერს კი ახალი უშიშროების მინისტრი ჯემალ კახუკიძე გახდა. ოფიციალურად ეს ამბავი ასე აღწერდა: კვირაია უკანონო მოსმენებისათვის გაათავისუფლეს. თუმცა ამ მიზეზის არც მაშინ ეჯერა ვინმეს და არც დღეს ჯერა. 27 სექტემბერს, სოხუმის დაცემის დღეს, საქართველოს დამოუკიდებლობის ისტორიაში უდიდესი სამხედრო მანევრები დაიწყო. მასში მონაწილეობას 30,000-მდე ქართველი ჯარისკაცი მიიღებს. ნოემბერში საქართველოს ჩრდილოეთ საზღვართან დაპირისპირება დაიწყო. ვარსის ხეობაში რუსმა ჯარისკაცებმა საქართველოს სახელმწიფო საზღვარი გადმოსწიეს და 1380 ჰექტარი ქართული მიწა მიითვისეს. საქართველოს მოქალაქეთა კავშირის ახალგაზრდულმა ფრთამ სამშვიდობო მანიფესტაცია და რუსების საკონტროლო გამშვები პუნქტის პიკეტირება დაიწყო. დემონსტრაციაში მალე 70-მდე ახალგაზრდული პარტიაც ჩაერთო. რამდენიმე კვირიანი დაპირისპირების შემდეგ სადაო ტერიტორია ნეიტრალურ ზონად გამოცხადდა. წლის მთავარ მეცნიერულ მოვლენად სინას მთაზე ჩატარებული ექსპედიცია გახდა. აქ საქართველოს ხელნაწერთა ინსტიტუტის დირექტორმა ზაზა ალექსიძემ აქამდე უცნობ ალბანურ ტექსტებსა და ალბანურ ანბანს მიაკვლია, რამაც ფაქტიურად დაკარგული ქრისტიანული ქვეყნის ისტორიის შესწავლას ახალი დასაბამი მისცა. მეცნიერთა წინაშე მსოფლიოს ერთ-ერთი უნიკალური დამწერლობის ნიმუში წარსდგა. აღმოჩენას კავკასიურ ენათა და საერთოდ ზოგადი ლინგვისტიკის შესწავლისათვის გარდამტეხი მნიშვნელობა ექნება. მართალია მკვეთრად არაფერი შეცვლილა, ვერც აფხაზეთი დავიბრუნეთ და ვერც ცხინვალში მოაგვარეთ საქმე, მაგრამ ნორმალური ცხოვრების ნიშნები მაინც გამოჩნდა. ადამიანები მიხვდნენ, რომ სასწაული აღარ მოხდება და საკუთარ თავს თავადვე უნდა უპატრონო. საუკუნე. თითქოს თანდათან ნორმალური ცხოვრება გვიახლოვდება. ადამიანები სასწაულს აღარ უცდიან. თითქმის ყველა მიხვდა, რომ საკუთარ თავს თავადვე უნდა მიხედო. ხელისუფლებას ერთ რამეზღას თხოვენ: ოდნავ დაეხმაროს ხალხს, ფინანსური სტაბილურობა მაინც შეინარჩუნოს. ლარის კურსი მართლაც
კატასტროფულად დაეცა. შავ ბაზარზე დოლარის ფასმა 2 ლარსა და 30 თეთრს მიაღწია. ამაზე მთავარი თემა არც მთავრობისათვის და არც ხალხისათვის დღეს არ არსებობს. ხელისუფლება იმაზე იმდროს თავს, ასე რატომ დაგვემართაო. მოსახლეობა კი ფიქრობს, საარსებო იწილო ბიწილოს რა მოუხერხოთ. სულ მალე საქართველო საბიუჯეტო კრიზისმაც მოიცვა. ევროკავშირის და საერთაშორისო სავალუტო ფონდის იმედად დარჩენილი მთავრობა მხოლოდ დაპირებებით იფარგლება და საიმედოს ვერაფერს იძლევა. მათი შემხედარე მოსახლეობა კი თვლის, რომ ჩვენში კუჭის ტიპის სახელმწიფო იქნება, რომ მეცნიერება აღარ არსებობს, რომ თავად საქართველოს ეკონომიკური განვითარების სტრატეგიაში ჩადებულია ვიყოთ არამწარმოებელი ქვეყანა, ვიყოთ მხოლოდ მაგისტრალი და ბაზარი. ბოლოხანს კიდევ ერთი უცნაური ტრადიცია დამკვიდრდა. გახმაურებული სასამართლო პროცესები, რომლებიც სეირის საყურებელ სანახაობად გადაიქცა. ოღონდ მთავარი ისაა, რომ ეს პროცესები ზოგისთვის სეირი, ზოგისთვის კი ტრაგედიაა. მიუხედავად ამდენი პრობლემისა, ქართული რეალობა წინა წლებთან შედარებით მაინც ნაკლებად სასტიკია, რაც ჩვეულებრივ ცხოვრებას მეტ სტიმულს აძლევს. საფრანგეთის ერთ-ერთმა სოლიდურმა გამომცემლობამ დასტამბა ცნობილი ქართველი პოეტის რეზო ამაშუკელის პოეზიის კრებული „მღერო და ბავშვი“. სულ მალე პარიზში, ევროპაში ერთადერთ პოეზიის, იგივე მოლიერის სახლში გამოცემის პრეზენტაცია გაიმართა, სადაც საფრანგეთის რჩეულმა საზოგადოებამ მოიყარა თავი. რეზო ამაშუკელს უკვე სიამაყით შეუძლია თქვას, რომ მისმა ლექსებმა პირველად გაიჟღერა იქ, სადაც საშუალო და მდარე პოეზიას არასოდეს შეუღწევია. ტრადიციად იქცა წლის 10 საუკეთესო ბიზნესმენის არჩევა. ამ საპატიო წოდების მოსაპოვებლად თურმე მომხიბლავი მამაკაცი უნდა იყო, თხილამურებზე სრეალიც ოსტატურად უნდა შეგეძლოს და ვაკეში უნდა ცხოვრობდა. თავდაცვის მინისტრად დავით თევზაძე დაინიშნა, ფილოსოფოს, ამერიკის შეერთებული შტატების ერთ-ერთი სამხედრო დაწესებულების არმიის სამეთაურო და გენერალური შტაბის კოლეჯების კურსდამთავრებული ოფიცერი. თელასი საპატარძლოდ მოამზადეს, რადგან ქონების მართვის სამინისტრომ მისი პრივატიზაცია გამოაცხადა. სულ მალე საწარმოს ამერიკელები დაებადრონენ. ამ ჩვეული ცხოვრების ფონზე, სადაც წარმატებაც და გაჭირვებაც ერთმანეთის ძმები არიან, მეხის გავარდნას ჰგავდა თებერვლი ღამეს მომხდარი მოვლენა. ცხრა თებერვალს ღამით დაახლოებით 11 საათსა და 10 წუთზე თავდამსხმელთა ჯგუფმა უმბარმტყოცნებიდან და ავტომატური იარაღიდან ცეცხლი გაუხსნა საქართველოს პრეზიდენტის ედუარდ შევარდნაძის კორტეჟს, რომელიც კრწანისის რეზიდენციისაკენ მიემართებოდა. სამი ყუმბარა უშუალოდ პრეზიდენტის მანქანას მოხვდა, მაგრამ ძღოლი არ დაიბნა და 100 მეტრის გავლა კიდევ შეძლო. შემდეგ კი სამთავრობო დაცვის უფროსმა საქართველოს ლიდერი იქვე მდგარ პოლიციის მანქანაში გადასვა და კრწანისისაკენ აიღეს გეზი. დაიღუპა პრეზიდენტის პირადი დაცვის 2 თანამშრომელი. დღესაც იგივე ჯგუფი მოდიდეობდა, რომელიც 29 აგვისტოს. მაშინ მანქანას, რომელშიც შევარდნაძე და პარლამენტის ვიცესპიკერი ვახტანგ რჩეულიშვილი იჯდა, დანაღმული მანქანით უპირებდნენ აფეთქებას. ამ შემთხვევაში კი ტერორისტებმა ჭურვებით გადაწყვიტეს ბიზნის მიღწევა. უშუალოდ თავდამსხმელთაგან მოკლულია ერთი ბოევიკი, ვინმე ვისამუდინ ჯანგალიევი. ამერიკელი კრიმინალისტები ქართულ გამომძიებლებს ეხმარებიან და როგორც ირკვევა, ტერორისტთა 20-25 კაციან რაზმში 2/3 ქართველი, დანარჩენი კი ჩეჩენია. აღმოაჩინეს ვიდეოკამერა,
რომელიც ალბათ შემკვეთებისათვის იყო განკუთვნილი და რომელსაც თავდასხმა აისახა. Сулмале террористთა ეპიცენტრი ზუგდიდი გახდა. თელმო სოფლიომ გაიცნო მისი ერთი პატარა სოფელი ჯიხაშკარი. რადგან სწორედ აქ ძეულებთან ერთად შეაფარა თავი ექსპრეზიდენტის მომხრე. ჩეჩნეთში ნაუმარმა და გაწვრთნილმა გოჩაესებულა. ძეულები კი გაეროს ზუგდიდის წარმომადგენლობის წევრები არიან. მომხდარი შოკირებული გაეროს ოფიციოზი რადიკალური ზომების მიღებას ფიქრობს. მისგან განსხვავებით საქართველოს მთავრობა ლოიალურია. ის მსხვერპლის თავიდან აცილების მიზნით თანხმდება აქამდე წარმოუდგენელ მოთხოვნას. შეხვდეს მოსკოვში თავშეფარებულ ზვიადისტებს. ნემო ბურჭულაძესთან ერთად გამსახურდია ეს დროინდელი მთავრობის რამდენიმე წევრი საქართველოს ამჟამინდელ პრეზიდენტ სტუმრობს. დაპირისპირებულ მხარეებს შორის მოლაპარაკება იწყება. ამ მოთხოვნის შესრულების სანაცვლოდ ურუგვაელი ტყვე ტერორისტებმა გაათავისუფლეს. დანარჩენებს კი პატივისცემით ეპყრობიან და საღამოობით ქართული სუფრითა და ღვინითაც უმასპინძლდებიან. ეს ოდისია თებერვლის ბოლოს დასრულდა, როცა გოჩაესებუა გაიქცა და მისი თანამებრძოლების უმრავლესობა პოლიციას დანებდა. ყველა მძევალი შინ ცოცხალი დაბრუნდა და საქართველოს ტერორიზმის მეორე ტალღა უსისხლო დამოისუნთქა. თუმცა აღსანიშნავია ერთი რამ. მიმდინარე მოვლენების უნებლიე მონაწილე პრესაც გახლდათ, რომელიც ზოგჯერ სუფლიორი, ზოგჯერ კი მთავარი გმირი იყო. სწორედ მის გამო ბევრ სახელმწიფო ჩინოვნიკს ნერვები ეშლებოდა და ქვეყნის პრობლემებს მასმედიას აბრალებდა. აუკარით ყველა ჟურნალისტ პირი და საქართველოში სტაბილიზაცია დამყარდება. იტყვის ერთ-ერთი გაცხარებული ძალოვანი. ვინ მოთვლის რამდენი საყვედური ითქვა და დაიწერა პრეზიდენტზე, მინისტრებზე, დეპუტატებზე. მაგრამ აღარავის აღარ უნდა დაიცვან კანონები და დაემორჩილონ წესებს. სწორედ მსგავსი ქართული დარდიმანდობით გამოირჩეოდა მაიში ენგურის პირას დაწყებული აქცია. გულანთებულ ახალგაზრდობას ეგონა, რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა უახლოესი მომავლის საქმე იყო. იბედებს გალში გამართული მარულა და პარტიზანთა გააქტიურება მოხვა. დაუფიქრებელ მოქმედებას კვლავ მშვიდობიანი მოსახლეობა შეეწირა. გალის რაიონში უკვე გადაბუგული ქართული სოფლები ბოლავს. ზუგდიდში 30,000 მშიერი ადამიანია თავმოყრილი. როდესაც გალის რაიონი იწოდა და 10,000-ობით ქართველი ზუგდიდს აფარებდა თავს, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ლიდერის პირადი განკარგულებით ბათუმში ფოლკლორული ფესტივალი გაიმართა. კორუფციის შეჭმული ქვეყანა ყველაზე მოუქნელია ეროვნული გაჭირვების დროს. სმოლენსკში დააკავეს ყოფილი ფინანსთა მინისტრი გურამ აბსანძე. მას ბრალად ედება დიდი ოდენობით სახელმწიფო ქონების დატაცება და ედუარდ შევარდნაძეზე განხორციელებული ტერაქტის ორგანიზება და ფინანსება. უგზო უკლოდ გამქრალი გოჩაესებუა 28 მარტს ზუგდიდის მახლობლად სოფელ ონარიაში გამოჩნდა. თუმცა ამის შესახებ ძალოვანებმა მხოლოდ 31 მარტს შეიტყვეს. საქართველოს პირველი პრეზიდენტის დაბადების დღე გოჩაესებუასთვის საბედისწერო აღმოჩნდა. იგი სპეცოპერაციის დროს დაიღუპა. ტრაგიკული გამოდგა მისი დაკრძალვის დღეც. როცა პროცესიას რამდენიმე თავდამსხმელმა ცეცხლი გაუხსნა და ყუმბარა ესროლა. შედეგად სამი ადამიანი დაიღუპა, რამდენიმე კი დაიჭრა.
ზუგდიდ შემოწყობილი ხოცვა ჟლეტვის ავტორთა ვინაობა მალე გახდა ცნობილი. ისინი ესებუას თანამებრძოლები და ექს-პრეზიდენტის ისმომხრეები იყვნენ, რომელთაც დანარჩენებს ხელისუფლებასთან შერიგება არ აპატიეს. 2 აპრილს საქართველოს, აზერბაიჯანის და თურქეთის პრეზიდენტები მდინარე ჭოროხზე დერინერის კაშხლის საფუძვლის ჩაყრას დაესწრნენ. ქართველი ეკოლოგები კი გამბეშს დახვდნენ, რადგან მიაჩნიათ, რომ თურქეთში მდინარე ეს მშენებლობა საქართველოს ზღვის ნაპირს საფრთხეს უქმნის. 28 ივლისს სახელმწიფო მინისტრი ნიკოლეკიშვილი მთელ მინისტრთა კაბინეტთან ერთად გადადგა. მისი პოსტი რუსეთში საქართველოს ელჩმა ვაჟა ლორთქიფანიძემ დაიკავა. გადადგომისას ნიკოლეკიშვილმა განაცხადა: მე ამ კარიდან გავდივარ, მაგრამ აუცილებლად დავბრუნდები. კონსტიტუციით სახელმწიფო მინისტრის გადადგომას არ უნდა მოყოლოდა მინისტრთა კაბინეტის დათხოვნა. 19 ოქტომბერს სამეგრელოში კიდევ ერთი ჯანყი დატრიალდა. შემორიგებულ შენდობილმა ექს-პრეზიდენტის მომხრე აკაკი ელიავამ თავისი მომხრეები ააბუნდა. შესხა ისინი მთავრობის ჯავშან ტექნიკაზე და ანტისამთავრობო მარშით ქუთაისის გარეუბანთან გაჩერდა. ამასთანავე მძევლად აიყვანა იმერეთის გუბერნატორი თემურ შაშიაშვილი და უშიშროების მინისტრი ჯემალ გახოკიძე. სატანკო ტრილერი მეორე დღეს დასრულდა. ელიავა ტყეში გაიქცა. აჯანყებულები ხელისუფლებას დანებდნენ. ტექნიკა კი დისლოკაციის ადგილს დაუბრუნდა. ამ ავანტურას მხოლოდ მინისტრი ჯემალ გახოკიძე შეეწირა, რომელმაც თბილისში ჩამოსვლისთანავე გადადგომის შესახებ განცხადება გააკეთა. ჯანსუგ ახიძის მიერ დაარსებული საერთაშორისო ფესტივალი შემოდგომის თბილისი წელსაც მრავალ სტუმარს მასპინძლობს. მის ოჯახში ხალხური მუსიკა უყვარდათ და ხელოვნების ამ ულამაზეს დარგს ბავშვობიდანვე ეზიარა. 13 წლიდან კი კლასიკური მუსიკის შესწავლას იწყებს. მისი შემოქმედებითი მოღვაწეობა ჯერ კიდევ სტუდენტობის პერიოდში დაიწყო. სახელმწიფო კაპელის დირიჟორი მალე ვოკალურ ანსამბლ „შვიდკაცას“ აყალიბებს, რომელმაც მის მოღვაწეობას არნახული აღიარება მოუტანა. ანსამბლი მოსკოვის ახალგაზრდობისა და სტუდენტთა მეექვსე მსოფლიო ფესტივალის ოქროს მედლების მფლობელი გახდა. შემდეგ კი დიდი შემოქმედის ცხოვრება იწყება. საქართველოს სახელმწიფო კაპელა, სახელმწიფო სიმფონიური ორკესტრი, თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრი, თბილისის სიმფონიური ორკესტრი. ჯანსუგ ახიძე ყველგან ფუძნდებოდა. სიახლისა და ნიჭიერების შემომტანად გვევლინება. მისი დადგმული ოპერები გულგრილს არავის ტოვებს, ხოლო გასტროლებზე უცხოელი მსმენელი ტაშის გრიალითა და ოვაციით ეგებება. მაესტრო 1999 წელს სიმფონიური მუსიკის ახალ დარბას და მუსიკისა და კულტურის ცენტრს აარსებს, რომელიც დედაქალაქის საკონცერტო ცხოვრების ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს კერად გვევლინება. ჯანსუგ ახიძე 40-მდე მხატვრული ფილმისა და 2000-მდე დრამატული სპექტაკლის მუსიკის ავტორია. ქართველი მსმენელის განსაკუთრებული სიყვარული კი თავის შესრულებული სიმღერებით მოიპოვა. კახიძის შემოქმედებით მოხიბლული იტალიელები ვერდის მუზეუმში მის სადირიჟორო ჯოხს ერთ-ერთ თვალსაჩინო ექსპონატად აცხადებენ. სექტემბერს ბაქოში ხელი მოეწერა და არაფირებული იქნა საქართველოს ტერიტორიაზე გამავალი ბაქო ჯეიჰანის ნავთობსადენის დებულება. ანუ დასაბამი მიეცა საქართველოზე კასპიის დიდი ნავთობის
ტრანსპორტირების პროექტის განხორციელებას. 25 ოქტომბერს დედაქალაქი თბილისობას ზეიმობს. საერთაშორისო ასოციაცია საქართველოს ქალები მშვიდობისა და სიცოცხლისათვის მრავალი სასიკეთო წამოწყების თაოსანია. საზოგადოების პრეზიდენტის პირველი ლედის ნანული შევარდნაძის ხელმძღვანელობით საქველმოქმედო პროგრამა უკვე თელს ქვეყანაში მოქმედებს. უმწეო ოჯახებს, ტოლვილებსა და მძიმედ დაავადებულ ბავშვებს მრავალმხრივი დახმარება ეწევა. ასოციაციის ეგიდით ობოლი, ინვალიდი, მიუსაფარი ბავშვებისათვის დღესასწაულები ეწყობა. საქართველოს ქალები მშვიდობისა და სიცოცხლისათვის ჩვენი ქვეყნის შორეულ რეგიონებსაც გასწვდა. დედაქალაქს მოწყვეტილი მოსახლეობისათვის მედიკამენტები, სამედიცინო ტექნიკა, ტანსაცმელი და პროდუქტი მუდმივად იგზავნება. ნანული შევარდნაძის ინიციატივით საზოგადოებამ დიდი მოძრაობა დაიწყო არასრულწლოვანთა უცხოეთში გაყიდვის წინააღმდეგ. ჩვენი დროის ამ მანკიერებას საქართველოს ქალები სითბოთი, სიყვარულით და ქველმოქმედებით დაუპირისპირდნენ. თვითმმართველობის არჩევნებში წინასწარი მონაცემებით 5%-იანი ბარიერი არჩევნებში მონაწილე 13 პარტიიდან 7-მა გადალახა. ხმათა უმრავლესობა საქართველოს მოქალაქეთა კავშირმა შეაგროვა. თუმცა საოცრება აქაც მოხდა და მეორე ადგილას შალვა ნათელაშვილის ლეიბორისტული პარტია გავიდა. ნაბიჯი წინ, ორი ნაბიჯი უკან. ლენინის ეს სიტყვები ზუსტად ახასიათებს ამ პერიოდს. ავტომატიანი კაცები ქუჩაში აღარ დადიან, მაგრამ არ იგდება პენსია, ხელფასი, შემწეობა. საქართველოში კვლავ სიბნელე ჯობნის სინათლეს.